How are you? Prime Minister. Საქართველოს ისტორიაში ერთ-ერთი გადამწყვეტი მომენტი დგას მთავრობა ევროკავშირის წევრობაზე განაცხადი გააკეთა. რის შემდეგაც ქვეყანას თვით შეფასების კითხვარი გადმოეცა, რომლის საფუძველზეც გადაწყდება საქართველოს კანდიდატის სტატუსი მიენიჭება თუ არა. Სწორედ საქართველო ევროკავშირის ურთიერთობებთან დაკავშირებით ქუთაისში მედიასთან და არასამთავრობო ორგანიზაციებთან შეხვედრა გაიმართა. Მომხსენებლებმა განმარტეს, რომ კითხვაში ხაზგასმული იყო ქვეყანაში დემოკრატიის ინსტიტუტების გამართულად ფუნქციონირებასთან დაკავშირებული საკითხები. მათივე თქმით, ამ ეტაპზე შეუძლებელია დაზუსტებით იმის თქმა, მიიღებს თუ არა საქართველო ევროკავშირში წევრობის კანდიდატის სტატუსს. დღეს თუ ვინმე გეტყვით, არის იქნება თუ არა დადებითი პასუხი, ალბათ მოგატყუებთ. 24-25 ივნის გაირკვევა ალბათ ის თუ რა ბედიელი საქართველოს ამ მიმართულებით მიცემენ თუ არა უკვე კანდიდატის სტატუსს, ან რამე პირობებით მიცემენ თუ არა. ნახოთ. ახლა თუ ვინმე ამბობს იმას, რომ უკვე მზადა ვარ, ეს უბრალოდ ტყუილია, ყველა მიცის თან ეს. Acar să obare, mă zic, rău, ce e zleba? Male, rapid, rău, ce am avut pe nebun, შეხვედრის მონაწილეები დაინტერესდნენ თუ რა ინსტრუმენტები არსებობს და ვის მთავარი პასუხისმგებლობა იმ კრიტერიუმების დაკმაყოფილება, რომელსაც ევროკავშირი კანდიდატის სტატუსის მინიჭებისათვის ითხოვს და რამდენად შეძლებს ქვეყანა არსებული ხელისუფლების პირობებში ევროკავშირის წევრი სახელმწიფოებისაგან დადებითი შეფასების მიღებას. არ მგონია რომ ეს ხელისუფლება ამას შეძლებს, თუმცა მიმაჩნია რომ მიუხედავად იმისა, ამ ხელისუფლება შეუძლია თუ არ შეუძლია ჩვენ ყველა განსაკუთრებით სამხედრო საზოგადოებაში უნდა ყველაფერი ვცადოთ, რომ საზოგადოებას გავაგებინოთ. ფართო საზოგადოებას რა არის გასაკეთებელი? თუ ჩვენ გვინდა ევროპის ევროკავშირის წევრობა, ეს ნება უნდა არსებობდეს. სხვაგვარად არსებობს საზოგადოება, რომელსაც შეუძლია მოთხოვოს ხელისუფლებას და მოთხოვოს მთავრობას, რომ შევასრულოთ ის მოთხოვნები, რომელსაც ითხოვს ჩვენგან ევროპაში, ევროკავშირში გაწევრიანება. Ჩვენ ასევე დავინტერესდით ასოცირების ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებების რამდენი პროცენტი შესრულდა. პარლამენტის თავმჯდომარის კაბინეტის უფროსის ლევან მახაშვილის თქმით, ევროკავშირის მხარდაჭერით მოპოვებული გრანტების ხარისხიანი დათვისება ადგილობრივი თვითმმართველობის კეთილსინდისიერებაზეა დამოკიდებული. ასოცირების ხელშეკრულების 40% არის განხორციელებული, 12% პროგრესში, ანუ პროცესში იმყოფება. Და გეგმაში იყო, რომ სადღაც 24 წლისთვის 65%-ამდე იყოს უკვე შესრულებული. რაც შეეხება გრანტებს, ესეც თვითმმართველობიდან თვითმმართველობამდე მერყეობს ამ გრანტების ათვისების განხორციელების პროცენტული მაჩვენებლები. თუმცა ერთი რამე არის მთავარი აქ, რომ არის ამის რესურსი, არის ევროკავშირის თავაზობს მოსახლეობას, ადგილობრივ თვითმმართველობებს იმის შესაძლებლობას, რომ მოიპოვონ დამატებითი დაფინანსება, ოღონდ ეს მერე თვითმმართველობებზეა დამოკიდებული, ამდენად შეძლებენ მის ათვისებას. Სასამართლო რეფორმები, სახელმწიფო შესყიდვები, ადამიანის უფლებები, საჯარო მმართველობა. ეს ის საკითხებია, რომელიც ევროკავშირის მიერ პრიორიტეტად არის აღიარებული. მართალია, ამ ეტაპზე ქვეყანა არსებულ სტანდარტებს ვერ აკმაყოფილებს, მაგრამ რუსეთ-უკრაინის ომმა ახალი რეალობა გააჩინა და საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების შესაძლებლობა მისცა. Ამ გადაწყვეტილების მიღების პროცესში უფრო მეტი წილი მოდის პოლიტიკური გადაწყვეტილების ნაწილზე, ასე რომ ეს იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელსაც სავარაუდოდ ევროკავშირი მიიღებს 24 ივნისისთვის.